მოგესმენთ თუ დაფიქრდებულ ხართ, ვინ აწესრიგებს ქალაქს მანამ სანამ ჩვენ გავიღვიძებთ. ყოველ დილით სუფთა ქუჩებში ვიღვიძებთ. ეს იმდენად ჩვეულებრივი გახდა, რომ გონია, ასე უბრალოდ უნდა იყოს. მაგრამ სისუფთავე თავისით არასოდეს ჩდება. ახლა წარმოიდგინეთ ერთი რამ. რა მოხდებოდა თბილისში ერთი თვე ნაგავი რომ არ გაეტანათ. რამდენიმე დღეში ქალაქს მყრალი სუნი მოედებოდა. ქუჩები ნაგვით გაივსებოდა. დაიწყებდნენ გამოჩენას მღრღნელები. მოიმატებდა ბუზების, ტარაკნების, ქუჩის ცხოველების რაოდენობა. ქალაქი ნელ-ნელა გადაიქცეოდა ქაოსად. და მაშინ მივხვდებოდით, რომ ადამიანები, რომელსაც თითქმის ვერც კი ვამჩნევთ, რეალურად ქალაქის უხილავი გმირები არიან. მათი შრომა უბრალოდ დაგვა არ არის. ისინი ყოველდღიურად იცავენ ქალაქს დაბინძურებისგან, ქაოსისგან და ანტისანიტარიისგან. უცნაური იცით რა არის? მათი მნიშვნელობა ყველაზე მეტად მაშინ ჩანს, როცა ეს სისტემა ჩერდება. სისუფთავე მხოლოდ ლამაზი ქუჩები არ არის. ეს არის ჯანმრთელობა, ფსიქოლოგიური სიმშვიდე და ადამიანების უხილავი შრომა, რომელიც ყოველ დღე გვაძლევს ნორმალური ცხოვრების საშუალებას. შემდეგ ჯერზე, როცა სუფთა ქუჩაში გაივლი, გაიხსენებ ვიღაცამ ეს ქალაქი შენს გაღვიძებამდე დაალაგა. თქვენ როგორ ფიქრობთ, საკმარისად ვაფასებთ ქალაქის უხილავ გმირებს?